ნამდვილად დავით კოლიასაც 15 წელში, აქ არ მოსახლეობაში ეს კალდაკონე. ეს მე რეკოლით აი ამ საქმეს. ეს იგი გამოყოფ ჩითილები ხო? 2015 წელს აწარმოეს საქართველოსი პროგრამით, გავიმარჯვეთ პროგრამაში. შევქმნით ავაშენეთ ჩვენი სასათბურე მეურნეობა, სადაც ვაწარმოებთ სხვადასხვა სანერგე მასალებს, ჩითილებს, ბროკოლს, პომიდორს, წიწაკას, კომბოსტოს და სხვადასხვა მრავალფეროვან კულტურებს. იმის შემდეგ გავაფართოვეთ ჩვენი მეურნეობა, დაუმატეთ კიდე ორი სათბური.